ქვეყნის თავდაცვისა და უსაფრთხოების სექტორის რეფორმას განიხილავენ ამ წუთებში პარლამენტში. თავდაცვის კომიტეტში გამართულ შეხვედრას სხვადასხვა ქვეყნის სამხედრო ატაშეები და ექსპერტები ესწრებიან. ელისო ჯარიაშვილს ვხვდავთ პირდაპირ ეთერში. ელისო, გისმენთ. თავდაცვისა და უსაფრთხოების სექტორში დაგეგმილ რეფორმაზე მსჯელობისას ბუნებრივია ერთ-ერთი მთავარი საკითხი და კითხვა, რომელიც განხილვის დროს კომიტეტის ფარგლებში დაისვა, უკავშირდება თავდაცვის სექტორის დაფინანსებას და იმ საბიუჯეტო თანხებს, რომელიც თავდაცვის სამინისტროსთვის არის გამოყოფილი. დარგის სპეციალისტებისა და ექსპერტების მტკიცებით, ეს თანხები საკმარისი არ არის და აუცილებელია თავდაცვის ბიუჯეტის გაზრდა, თუმცა ამ კრიტიკას არ იზიარებს თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი. აცხადებს, რომ თუ წინა წლების განმავლობაში ბიუჯეტი იყო დიდი, თანხები არამიზნობრივად იხარჯებოდა. ძალიან კარგია სათავეგურია მოიყვანეთ, კარგია რომ შეიქმნა სამბიუჯეტო მერსედესი და არა ჟიგული და ის ჯარტი, მაგრამ ამავე დროს ისეთი დავნიშნე, რომ მერსედესის ხიბას დაჯილდება ძალიან დიდი დრო. ხო, ნუ და ხო, შეძენებას ხიბად, ნუ მაგრამ მერსედესის მშენებლობა ზღვაგება შეიძლება ძალიან დიდი დრო ჩვენეს ვიცით, მაგრამ თავდაცვა არ შედგება მხოლოდ გრძელვადიანი ხედვისგან. თავდაცვას აქვს ასტრუალური მოთხოვნები, რომლისთვისაც ხშირ შემთხვევაში ის ჟიგულის და ის ჯარტის ქონდაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ჩვენ მეუბნებით, რომ დია ძალიან მთავარი მნიშვნელობის არის რესურსი. მეგეუბნებით, რესურსი მნიშვნელოვანია, თუმცა თავი ამ რესურსს როგორ გამოიყენებთ და რამის გამოიყენებთ. არ გავაკეთე აქცენტი და არ აითხებს და რესურსი არ ამთავარი თავარ რეფორმა. მე გეტყვით, რომ სპორტული მანქანა თავდაცვისთვის არ შესაძლებელია, არც პლეისტეიშნში სცენის დასაფარი მანქანა გაჭირდებოდა და არც ჯარხები და არც ასე შემდეგ. ამაზე გავაკეთეთ. უნდა რომ ის რესურსი, რომელიც ხმარდებოდა, დღესაც ხმარდება, ეს არც ჩემი, არც თქვენია და არც რომელიმე პოლიტიკური თავის არის ქვეყნის. ჩემი გამოსვლის ძირითადი აქცენტი გაკეთებული იყო იმაზე, რომ დღეს ახალი უსაფრთხოების გარემოებიდან გამომდინარე აუცილებელი არის ქვეყანას კონდეს კარგად ინსტიტუციონალიზებული თავდაცვისა და უსაფრთხოების პოლიტიკის დაგეგმის პროცესი. ეს პროცესი დღეს სახელმწიფოში არ ფუნქციონირებს, ან თუ ფუნქციონირებს ძალიან დიდი ხარვეზებით და ასევე ფუნქციონირებს არა ინსტიტუციურად, არამედ კონკრეტულ პოლიტიკურ ფიგურებზე ან პოლიტიკურ გუნდებზე არის მორგებული. აქედან გამომდინარე შეცდომები არის სწორედ ამ დაგეგმის პროცესში და ამიტომაც ვიღებთ იმ სიტუაციას, როდესაც ყოველი შემდეგი მინისტრი გადახაზავს წინა მინისტრის დაწყებულ საქმეს და ახლიდან იწყებს უფრო მაგარ რეფორმას. თავდაცვის კომიტეტის ოპოზიციონერი წევრებიც აცხადებენ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ისინი აკვირდებიან თავდაცვის უწყების არათანმიმდევრულ პოლიტიკას და პრიორიტეტებს, რომელიც მათი თქმით მინისტრების შეცვლასთან ერთად იცვლება, რაც ოპოზიციის მტკიცებით რეფორმებს არაეფექტიანს ხდის. რამოდენიმე ხნის უკან მოიხსენებათ, რომ სამსახური, რომლებიც ტროვანდელები ჯერ გაწვევაზე თქვეს უარი, ეხლა ერთი თვის უკან უკვე შემოიტანეს ახალი გამარჯვება. ისევ თავდაცვის მინისტრმა მოაწერა ხელი, რომ ტროვანდელები იყვნენ საჯარისო ფორმირებებში, რაც ჩვენი აზრით არ არის სწორი. ასევე იმაზე თუ რაზეც მედიოდა საუბარი, რაც შეეხება ჯარტს და რაღაცებს, არ ვიცი, ხო თუ სადმე ვინმე ეს შეუძლია გამოძიების პროგატივარ და გამოეძიონ და თავარი არის თავდაცვიანობა უნდა ამაღლდეს. მე არ დავითანხმები, რომ აქ განგრძობიდობასთან გვაქვს პრობლემა. არ გვაქვს განგრძობიდობასთან პრობლემა. ჩვენ უფრო მეტად გვაქვს პრობლემა, რომ კომპლექსურად დავინახოთ ჩვენი რესურსის გამოყენების შესაძლებლობა და მივიღოთ ისეთი სისტემა, რომელიც კომპლექსურად მთელ ქვეყანას წარმოაჩენს და მოამზადებს ნებისმიერ კრიზისად თუ გამოწვევისთვის. ექსპერტებისა და სამხედრო ატაშეების მონაწილეობით მსჯელობა თავდაცვის რეფორმებზე კომიტეტის ფარგლებში ორი დღის განმავლობაში გაგრძელდება.